საქართველოს იუსტიციის სამინისტრო ახალ ინიციატივაზე მუშაობს, რომელმაც მესაკუთრეები უძრავ ქონებასთან დაკავშირებული იჯარა ქირავნობის ოპერაციებში სახელშეკრულებულ რისკებისგან უნდა დაიცვას. ინიციატივის თანახმად იჯარა ქირავნობის ხელშეკრულებაში შესაძლებელი იქნება ახალი მუხლის გაჩენა, სადაც მითითებულია, რომ ფინანსური ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში აღსრულების ეროვნულმა ბიურომ სასამართლოს გარეშე მოახდინოს უძრავ ქონებაში მყოფთა გამოყვანის აღსრულება. საქართველოს იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგა აცხადებს, რომ ამ ინიციატივას განსახილველად პარლამენტს უახლოეს პერიოდში წარუდგენენ. მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება, რომ ქირავნობის ხელშეკრულება დაარეგისტროს საჯარო რეესტრში, სადაც მითითებული იქნება, რომ თუკი მოქირავნე არ შეასრულებს ვალდებულებას და არ გადაიხდის თანხას, მისი გამოსახლება განხორციელდება აღსრულების ეროვნული ბიუროს მხრიდან. ეს მოხდება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე და ამაზე მხარეები წინაწარ იქნებიან შეთანხმებული. მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს პარლამენტმა ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების მექანიზმი 2015 წელს გააუქმა. ამ ცვლილების შედეგად აღსრულება მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე ხდება, რასაც ხშირ შემთხვევაში ერთ წელზე მეტი დროც კი სჭირდება. რა ცვლის მთავრობის ახალი ინიციატივა და რა მასშტაბი აქვს ზოგადად პრობლემას, იურისტი ნინო ლიპარტია გვერდდება თემაზე სასაუბროდ. ნინო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ როდოქსტუმრობ გადაცემაში. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა თავისი, ასე ვთქვათ, მიზნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს და გვისაუბრია მათ შორის BMG-ს ეთერებში, როგორ დამძიმდა მდგომარეობა მას შემდეგ, რაც საპოლიციო გამოსახლება არის გაუქმებული, განსაკუთრებით როცა მიგრანტების შემოდინება ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ბევრი მათგანი არასრულებდა პირობას, რჩებოდა უძრავ ქონებაში და მისი მეპატრონე ვეღარ ახდენდა მის გამოყვანას მის საკუთრებიდან. პირველ რიგში მინდა გთხოვო შეფასება, რა სვლის ეს ინიციატივა, რას დღეს აქვს იუსტიციის სამინისტროს, რამდენად გავლილია მათ შორის ეს საკითხები პროფესიულ წრეებთან მათ შორის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა თემით დაინტერესებისათვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან თემას ეხება თქვენი დღევანდელი გადაცემა და პრინციპში ცოტა ადრეული პერიოდიდან დავიწყებთ, როდესაც 2000 დღევანდელი ხელისუფლება მოვიდა სათავეში, ქვეყნის სათავეში. ერთ-ერთი პირველი რეფორმა, რომელიც მათ დაანონსეს, მოგეხსენება ყველას, რომ ეს იყო ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების გაუქმება, რის საფუძველზეც საქართველოს კანონმდებლობაში შევიდა ცვლილება და სასამართლოს გადაწყვეტილებისა და სასამართლოს მიერ გაცემული საახსრულებო ფურცლის საფუძველზე შეიძლებოდა ეგრეთ წოდებული გამოსახლება, რომელიც სამართლებრივ ენაზე ეს არის უკანონო ფლობელობიდან ნივთის გამოთხოვა. ამან წარმოშვა, რა და თქვენ შესაბამისად ტერმინიც გამოიყენეთ, დაამძიმა ვითარება. დაამძიმა ვითარება მესაკუთრეს, რომელიც როგორც წესი არის ფიზიკური პირები ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ასევე ძალიან ხშირია, როდესაც კერძო საკუთრებას ფლობს იურიდიული პირი, ანუ ბიზნეს სუბიექტი. იმიტომ რომ ბიზნეს სუბიექტს ეს აქვს საკუთრებაში კონკრეტული სამეწარმეო საქმიანობის განხორციელების მიზნით და ბუნებრივია ის ამ ქირავნობისა თუ იჯარის ხელშეკრულებიდან გამომდინარე კონკრეტულ მოგებას ელოდება, რომელიც მერე საქმიანობაში უნდა დააგენერიროს, ხომ? და უნდა ისე განახორციელოს და გააგზავნოს. და ძალიან ბევრი რამ არის ბიზნეს ციკლში ამ თუნდაც ქირის თანხაზე დამოკიდებული. ამის გათვალისწინებით ეს იყო პრობლემა ყველა მესაკუთრისათვის უკლებლივ, ეს იყო პრობლემა სასამართლო სექტორისათვის და ეხლა ვიახსნი რატომ. იმიტომ რომ საპოლიციო გამოსახლების გაუქმების შემდგომ სასამართლოში მიდი გადაინაცვლა დავებმა და რას გულისხმობდა ეს? როდესაც უძრავი ქონების დატოვებაზე აცხადებდა უარს ნებისმიერი პირი, დამქირავებელი იჯარის ხელშეკრულების მხარე თუ ნებისმიერი სხვა პირი, თუნდაც თხოვების ხელშეკრულების საფუძველზე, რომელიც იყო უძრავნებში შესული და ცხოვრობდა, ან ნებისმიერი სხვა პირი, რომელიც ფლობდა სხვის კერძო საკუთრებას ნებისმიერი სამართლებრივი ხელშეკრულების გარეშე, ის იგი ვალდებული იყო, მესაკუთრე ვალდებული იყო მიემართა სარჩელით სასამართლოსათვის. ეხლა დღესდღეობით ყველას მოიხსენება, რამ მძიმე მდგომარეობაა სასამართლოში, გულისხმობს სასამართლოს გადატვირთულობას, ხომ? ამაზე ეხლა ყველას საუბრობს სასამართლო სექტორიც, საქართველოს მთავრობა და ადვოკატები და ადვოკატთა კორპუსი და ასე შემდგომ, რომ სასამართლოს ერთ-ერთი გამოწვევა დღეს არის საქმეთა გადატვირთულობა. ამ ვითარებამ და ამ გარემოებამ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაზარდა, დავების რიცხვი, და სარჩელს იხილავდა სასამართლო. შესაბამისად სასამართლოები, გადატვირთული სასამართლოები კიდევ უფრო გადაიტვირთენ და განსაკუთრებით ეს აისახა თბილისის გარდა სხვა რეგიონალურ ქალაქებს, მაგალითად ბათუმის საქალაქო სასამართლო, ქუთაისის საქალაქო სასამართლო, გორის რაიონის
რაიონული სასამართლო და ასე შემდგომ. შესაბამისად მნიშვნელოვანია ის რომ მიუხედავად იმისა რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში მაინც არის არაფორმალურად მაგრამ პალატებად დაყოფილი და კონკრეტული სპეციალიზაციის მოსამართლეები ხელავენ ამდავებს. მიუხედავად იმისა რომ საქართველოს საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებულია ამ კატეგორიის დავის განხილვა შემჭიდროებულ ვადაში სამწუხაროდ თითქმის ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი საქმე და ჩემ პრაქტიკაში არათუ ჩემ პრაქტიკაში არამედ სამუშაო შეხვედრების ფორმატში არ მახსოვს მიმეს გაეჟღერებინა რომ იმ კანონით გათვალისწინებულ ვადაში რომელიმე საქმე დასრულებული. აი რა ვადა სჭირდება ნინო რომ საბოლოო ჯამში ეს სასამართლოს შემდგომაჯერ დასრულებამდე რომ მივიდეთ. კი, აღსრულებამდე რომ მივიდეთ. თქვენ ახსენეთ ერთი წელი. ეს ყველაზე კარგ შემთხვევაში. 1-დან 3 წელი. მიუხედავად იმისა რომ მეტნაკლებად სასამართლო ცდილობს პრიორიტეტი მიანიჭოს ამ საქმეს ჩანიშნოს როდესაც არის პირი ანუ მოპასუხე ამ შემთხვევაში ანუ შეჭრილი პირი შეჭრილი პირს და დავარქმევ იმას ვინც უკანონოდ ფლობს ხო იმას აქვს მექანიზმები და ბერკეტები თუნდაც საპროცესო კანონმდებლობიდან გათვალისწინებული და სხდომა გააჭიან რუს გადადოს არ გამოცხადდეს რაღაცა საპატიო თუ არასაპატიო მიზეზით შემდგომ დაუსწრებელ გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ ესეც ერთ-ერთი ბერკეტია რომ ვადა გაახანგრძლიოს თორემ ხელშეკრულების მხარემ ანუ იმ პირმა ძალიან კარგად იცის რომ ადრე თუ გვიან მას მოუწევს ამ საკუთრების ამ ნივთის დატოვება მაგრამ ბუნებრივია ეს ვადა მისთვის მნიშვნელოვანია და მესაკუთრეს რატომ გაურთულდა ერთი რომ გაჭიანურება ერთი რომ სასამართლოში ადვოკატის ხარჯი ანუ ბაჟი არ არის ახლა აქ არსებითი მნიშვნელობის ქონი და ანუ ბაჟი ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია ადვოკატის ხარჯი ის მოცდის პერიოდისათვის და დაკარგული ქირა და ასე შემდგომ აუცილებლად უნდა აღნიშნო აღსრულების ნაწილი იმიტომ რომ ჩვენ ყველა მერთად გავიარეთ კოვიდ პერიოდი სადაც გამოსახლება თუნდაც სასამართლო გადაწყვეტილების საახსრულებო ფურცლის საფუძველზე თვეების განმავლობაში იყო შეჩერებული ანუ მიუხედავად იმისა რომ სუბიექტებს ჰქონდათ საახსრულებო ფურცელი საახსრულებო წარმოება სასამართლო საახსრულებო ფურცელს გულისხმობ საახსრულებო წარმოება ვერ ხორციელდებოდა ესეც მაშინდელი იუსტიციის მინისტრის და შესაბამისი უფლებამოსილი პირების გადაწყვეტილებით ეხლა დაუბრუნდეთ საკითხს რა მოგვიტა რა იგეგმება ძალიან კარგია ყოველ შემთხვევაში მე მხარ დაჭერას უცხადებ იმას მაგრამ და დანაკლისიც მაქვს რატომ ქირავნობისა და იჯარის ხელშეკრულებიდან გამომდინარე ურთიერთობის მოსაწესრიგებლად და რატომ გახდა ეს ინიციატივა, მხოლოდ ამ ურთიერთობას რატომ ეხება. ანუ, როდესაც საქართველოს მაშინ და მთავრობამ გააუქმა საპოლიციო გამოსახლება და თქვა, რომ საკუთრების უფლების დაკავშირებით ეს დავა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოს განსჯადი უნდა იყოს და მხოლოდ სასამართლოს შეუძლია იმშელოს და მის მიერ გამოცემული აქტის საფუძველზე უნდა მოხდეს აღსრულება, მაშინ ეხა რატომ უარყო, ანუ ეს ნაწილი ეს დასაბუთება უარყავით, ხო? თუ აღნიშნული. ანუ, თავითვე აღიარება, რომ არასწორი გადაწყვეტილება იყო თავისი მიღებული. ხო, ეს ცალკე საკითხია და თუ აღიარება იმ თავითვე და თუ ეს არის რომ მხოლოდ იჯარისა და ქირავნობის ხელშეკრულების საფუძველზე აღსრულების ბიუროს მიეცა სასამართლოს კონტროლის გარეშე ამ ქმედების განხორციელება კი ბატონო მაგრამ რატომ მხოლოდ იჯარისა და ქირავნობის შემთხვევაში არის შერჩევითი სამართალი შესაბამისად ა შერჩევით სამართალს ვერ უწოდებ ალბათ უფრო რადგან მხარეთა შეთანხმებაზეა ამ შემთხვევაში საუბარი და რატომ მხარეთა შეთანხმებაზე შეთანხმებაში უნდა ჩაიწეროს თქვენ აღნიშნეთ რომ იმ შემთხვევაში თუ ვალდებულება დაირღვა და ხელშეკრულება შეწყდა აღსრულების ეროვნული ბიურო მოახდენს ამის ანუ სამედიკაციო პროცედურებს და საკუთრების იმას გასაგებია რომ ხარე თანხდება მაგრამ ასეთ შემთხვევაში ანალოგიური ნების არსებობის შემთხვევაში სხვა ურთიერთობის დროს როდესაც ხდება თუნდაც ეგრეთ წოდებული იპოთეკით დაზარალებულები ხო წლების ცხოვრობენ იქ და ძალიან ჭირს გამოსახლების პროცედურა მესმის იცით რა არის ქალბატონ ელენე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ამ კატეგორიის დავები და თუნდაც ეს პროცედურები რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ სამართლებრივ სირთულეზე მეტად მორალურ სიმძიმით გამოირჩევიან. როგორც სასამართლოსთვის, ასევე აღსრულების ბიუროსთვის და მესმის ეს აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ ამ შემთხვევაში ბიზნესაც და მესაკუთრესაც ხო დაცოდა მხარდაჭერა სჭირდება. და თუ 10 წელი ჩვენ ვასაბუთებთ ის და ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობამ რომ სასამართლოს კონტროლის გარეშე უნდა მოხდარიყო საპოლიციო გამოსახლება, ნამდვილად მისასალმებელია აღნიშნული ცვლილება. თუმცა ახლა მნიშვნელოვანია რა აქტის საფუძველზე და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია თავად საახსრულებო პროცედურები. საახსრულებო ბიუროებს დღეს ძალიან ბევრი საქმე აქვთ და აღმასრულებლები სამწუხაროდ არიან ძალიან გადატვირთულ რეჟიმში. მხარისათვის რა მნიშვნელობა აქვს თუ
შედეგი არ დადგა დროულად. სასამართლოში გაჭიანურდება თუ ახსულებაში გაჭიანურდება. Რა არის თუ არა შესაძლებელი იგივე წარმატებით ჩაიწეროს იმ პროექტში, რომ ახსულების ბიუროს გარდა აღნიშნული უფლებამოსილება აქტისა და ჩანაწერის საფუძველზე მიეცეს კერძო აღმასრულებას. Რა პრობლემა? Რომ კერძო აღმასრულებელი არიან პირები, რომლებიც სახელმწიფო საფუძვ დელეგირებული აქვთ ეს უფლებამოსილება და სახსრულო წარმოებას ასრულებენ. Რატომ ჩემთვის პირადად ახსულების ეროვნულ ბიუროზე მეტად მათთან კომფორტულია ურთიერთობა, იმიტომ რომ მოკლებადებში ახორციელებენ წარმოებას. Თუმცა თავად კანონმდებლობა უზღუდავთ და სხვადასხვა ტიპის საქმეებს, ანუ შეზღუდულია მათი საქმიანობის უფლებამოსილება და უფლებამოსილება და რეჟიმი. ამის გათვალისწინებით ძალიან ბევრ დავაზე, მაგალითად თუ დავის საგანია 900 000 ლარზე მეტი, აუცილებლად ახსულების ბიუროში უნდა წავიდეთ და ძიმია მათთვის ეს საქმე. იქაც გადატვირთული რეჟიმია და ამის გათვალისწინებით აუცილებლად თუ დასრულდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აუცილებლად იქნება შესაბამისი რეფორმები და ზომები განსახორციელებელი თავად ახსულების ბიუროს სისტემაში. კი ბატონო, ნინო, როცა ვსაუბრობთ საკმაოდ გადატვირთულ სასამართლოზე და მათ შორის იურისტების პრაქტიკაში ძალიან ბევრია ასეთი საქმე, აი მასშტაბი რომ დავანახოთ ჩვენს მაყურებელს, რამდენად დიდია და განსაკუთრებით აი პანდემიის შემდგომ, აი უშუალოდ მიგრანტების შემოდინების შემდგომ თუ გამძაფრდა ეს პრობლემა და დაახლოებით რა მოცულობის საქმეების განხილვა უწევს დღეს სასამართლოს და იგივე ვადებთან დაკავშირებითაც რომ დავაზუსტოთ, აი ყველაზე მაქსიმუმ რა ვადა სჭირდება სასამართლოს. ამ კატეგორიის დავებზე მეკითხებით. ამ კატეგორიის დავებზე 1-დან 3 წლამდე დაახლოებით წელიწადნახევარი საშუალო ვადა ავიღოთ და ესეც გააჩნია რომელ სასამართლო იხილავს. კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად იმისა, რომ თბილისის საქალაქო სასამართლო ყველაზე მასშტაბურია და ყველაზე მოცულობითია, იქ შესაძლებელია, იმიტომ რომ სპეციალიზირებულია სასამართლო და ამ შემთხვევაში სპეციალიზირებული მოსამართლე განიხილავს და მეტნაკლებად ვადები არჭიანურდება. თუმცა თუ საჩივრდება და როგორც წესი, ქალბატონი ელენე, მხარე ასაჩივრებს ამას, წინ სამი ინსტანცია, სააპელაციო ინსტანცია ეს ინსტანცია და შესაბამისად თუნდაც პროცედურულად საჩივრის წარდგენა, გადაწყვეტილების დაწერა, შემდგომ მეორე ინსტანციაში გასაჩივრება, იქ ალბათ ბაშთარ გადაიხდეს და შემდგომ ხარვეს დაუდგენენ საფოსტო გზავნილების ვადები და ასე შემდგომ, მაინც ჭიანურდება, რაც არ უნდა სასამართლოს ჰქონდეს ყველანაირი მოტივაცია და სურვილი, რომ შემჭიდროებულ ვადაში განიხილოს ეს პროცედურა. თუნდაც თუ სამივე ინსტანციის გასაჩივრების უფლებამოსილება გამოიყენა, ყველა შემთხვევაში ჭიანურდება და წელიწადნახევარი ეს არის ოპტიმალური ვადა საკუთრების უფლების დასაბრუნებლად. რა ხდება ამ წელიწადნახევარში? ბინაში შეჭრილია სხვა და ცხოვრობს, როგორც წესი არ იხდის ქირას და არამარტო არ იხდის ქირასთან ერთად, ამ შემთხვევაში შესაძაც ურთიერთობა სრულდება, რთულდება მხარეებს შორის და იძაბება. ქირის საკითხი ერთია, მაგრამ შესაძაც ვიღებთ და ნიფთს გამოვითხოვთ უკან, ანუ უბრუნდება მე საკუთრეს, ბინარი და სასაცხოვრებელი ფართი არის ისეთ მდგომარეობაში, რომ ფაქტობრივად კაპიტალური რემონტის ჩატარება უწევს მხარეს. ანუ გვაქვს გაჭიანურებული სასამართლო დავა, გვაქვს სახეზე გაზრდა თუნდაც ადვოკატის ხარჯი, რომელიც დამატებითი ხარჯია და არც ისე მცირეა ხშირ შემთხვევაში, გვაქვს ქირის გადაუხდელობა, გვაქვს ძალიან ძიმე მდგომარეობაში დაბრუნებული საცხოვრებელი ფართი და შეზღუდული საკუთრების უფლება. შეზღუდული საკუთრების უფლება და უნებრივია სამძიმებს კიდევ მესაკუთრეს ვითარებს. აი როგორ ფიქრობთ, როცა ეს კანონის დონეზე უკვე იქნება შესაძლებელი მხარეთა შორის ამ ტიპის შეთანხმების უკვე საჯარო რეესტრში რეგისტრაცია, რაც გარკვეულწილად იცავს მოქალაქეს მისი საკუთრების უფლების ნაწილში, რამდენად პოპულარული იქნება ამ ტიპის, მოდი სერვისი უწოდოთ, და იგივე იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე აქირავს თავის უძრავ ქონებას, ისე რომ ის არ იხდის გადასახადს შესაძლებელი. მისად ეს ხელშეკრულების დონეზე ამ ტიპის ურთიერთობები არ არის დარეგულირებული. შაქედან გამომდინარე, რამდენად ბევრი მოქალაქისთვის იქნება ეს შესაძლებლობა და რამდენად იქნება ეს პრაქტიკაში გამოყენებული. ჩემი მოკრძალებული მოსაზრებით ეს არ იქნება პოპულარული სერვისი. იმედია ვწდები და იმედი მაქვს რომ ვწდები, მაგრამ თუნდაც ის მიზეზი, რომელიც თქვენ ახსენეთ, საგადასახადო ფაქტორი, მიუხედავად იმისა, ასეთი ტიპის შესრულებიდან მიღებული, ასეთი ტიპის შემოსავლიდან მიღებული საშემოსავლო გადასახადს განსხვავებული რეჟიმი აქვს და ბევრად ნაკლებია საშემოსავლო დაბეგვრა. მიუხედავად ამისა, თქვენ აბსოლუტურად სწორად ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი მესაკუთრე დღეს გაქირავებულია, ანუ იჯარიდან და ქირავნობის საზღაურიდან არ ეხთის საფასურს. ეს ერთი ნაწილი და ამასთანავე მნიშვნელოვანია
პირველი ცნობიერების ნაწილი, რომელიც ახლა ჩვენ საუბრობთ იურისტები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ცნობიერება საზოგადოებაში ძალიან დიდ დროს მოითხოვს, რომ ამაღლდეს ამასთან დაკავშირებით. მეორე, რეგისტრაციის საფუძველი, ხელშეკრულების მომზადება, როგორც წესი, ჩვენ ოდესაც ეს მიგრანტების ტალღა შემოვიდა, არაერთ საინფორმაციო საშუალებებში წერდით და ინტერვიუების სახით და მიმართვებს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ გავაქირავებთ ბინას და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი იყო მაშინ ჩვენი ჩრდილოელი ოკუპანტი ქვეყნიდან შემოსული ტალღა იმის მიგრანტების და დაგვჭირდა ძალიან დიდი კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომ ხელშეკრულება მაინც გააფორმოთ, რომ მინიმალური დაცვის სტანდარტი იყოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი 21 საუკუნეშიც კი დღეს ხელშეკრულებას არ აფორმებს სამქირავნობისა და იჯარის ხელშეკრულებას გულისხმობს. შესაბამისად, ერთი არის ცნობიერება, მეორე არის ხელშეკრულების გაფორმების ხარჯი, ესეც საოცრად უნდა აღინიშნოს, მესამე არის რესტრის მომსახურების ხარჯი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს რესტრის მომსახურების ხარჯი არ იქნება მცირე და როდესაც სახელშეკრულება ურთიერთობა მეტყვის ამ ტიპის იდება, მხარეებს აქვთ ნდობა ერთმანეთის მიმართ და აქვთ იმედი, რომ ურთიერთობა არ გაურთულდებათ. და როდესაც უკვე დღის წესი გდგება, რომ ურთიერთობა დაძაბულია, შემდგომ უკვე გვიანია. კი ბატონო. ამის გათვალისწინებით, ჩემი სუბიექტური და მოკრძალებული მოსაზრებით, ეს არ იქნება თავდაპირველ ეტაპზე მაინც დიდი პოპულარობით ვერ ისარგებლებს. მაგრამ მაინც დადებითად შევაფასოთ ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, დადებითია და კიდევ ერთხელ გულისტკივილს გამოვთქვა იმასთან დაკავშირებით და ალბათ დასაბუთებადი და ახსნადი იქნება, თუმცა ჩვენ არ მოგვისმენია ამასთან დაკავშირებით, რატომ ხოლმე ქირავნობა და იჯარა და დააშავა იმ მესაკუთრებმა, რომლებიც თუნდაც თხოვების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ნიფოთ და ცემო. რაც უკვე პარლამენტში იქნება, მოვისმენთ მათ შორის ამ მიმართულებით თუ იქნება შენიშვნები. მე მადლობას გიხდი. რაღაც საინტერესო აქცენტებისთვის მაყურებელს გევაწყვი, რომ ნიო ლიპარტია იურისტი, საქართველოს ადვოკატები და მოუკიდებელი პროფესიისთვის თავმჯდომარე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.